საქალაქო სასამართლოში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკების შეძენა შენახვის ბრალდებით. დაკავებული ექიმის გიორგი ახობაძის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. გამოძიება მას სისხლის სამართლის დანაშაულს ედავება, რაც დამტკიცების შემთხვევაში 8-დან 20 წლამდე, ანუ ვადო პატიმრობას ითვალისწინებს. დაკავებული ბრალს არ აღიარებს, გამოცხადებული აქვს შემშილობა და აცხადებს, რომ ნარკოტიკი, რომელიც ნივთმტკიცების სახით დევს საქმეში, მას პოლიციელებმა ჩაუდეს. შეგახსენებთ, ანალოგიური ბრალდებით პოლიციამ ასევე დააკავა პროფესიით ჟურნალისტი და ახლა აქციების აქტივისტი ნიკა კაცია, რომელსაც უკვე შეეფარდა აღკვეთი ღონისძიება. ვერაფერი დღე არ მე-13 დღეა, მე მგონი ამ სასამართლოში დაყავთ დალეწილი ახალგაზრდები, სამართალდამცავების ინსტიტუტების მემეცები და ამ ახალგაზრდებს იქით აჯამებენ და იქით უშჯიან კიდე პატიმრობებს, ამიტომ რაიმე პოზიტიური მოლოდინი არ აქვს, ეს სისტემა გააგრძელებს ამ ტერორს, მაგრამ სანამ არ დასრულდება. მას ჩაუდეს ნარკოტიკი, გამოძებამ დაადგინა, რომ ეს ნარკოტიკი იყო ალფა პპ 3 გრამის ოდენობით, ცოტა მეტი. რა თქმა უნდა, მის პოზიცია ის არის, რომ მას ნამდვილად არ ქონია ნარკოტიკული ნივთიერება და უბრალოდ მისი დაკავების მიზანი იყო ის, რომ აქციების პერიოდში ის მოეშორებინათ საზოგადოებისთვის. და პატრულმა გააჩერა მიმავალი მანქანა, თხოვეს, რომ იდენტიფიცირებს მის გადმოსულიყო მანქანიდან და უცებ მოვიდნენ უამრავი პოლიციელები, რომლებიც იყვნენ შავ ფორმაში პოლიციის წარწერებით და დაიწყეს მიშლეგა. არანაირი ოქმი არ ქონიათ, რა თქმა უნდა. რა შეეხება როგორც მკითხეთ საქმეში მკითხებულებებს, მკითხებულებები არის მხოლოდ პოლიციის ჩვენებები, პოლიციელების ჩვენებები, რომლებიც ამბობენ, რომ ნარკოტიკი ქონდა ამ ადამიანს ჩხრეკის დროს აღმოაჩინეს, თუმცა ახალი სტანდარტით ჩვენ ვიცით, რომ აუცილებელია ვიდეო გადაღება, როდესაც ჩხრეკა მიმდინარეობს და ეს ვიდეო საქმეში ნამდვილად არ არის.